მოგესალმებით, თქვენ უსმენთ ფემინსტრიპს. ნუკრისთან ერთად დღეს ვისაუბრებ ორსულობაზე და რეპროდუქციაზე პოპულარულ მედიაში. მოდი მინდა დაფიქრდეთ და გაიხსენოთ, რომელიმე პოპულარულ სერიალში ან ფილმში ბოლოს როდის ნახეთ პერსონაჟს, რომ აბორტი გაეკეთებინოს. თუ ჩემსავით გიყვართ სერიალები, შეამჩნევდით, რომ ყველა დაგეგმილი თუ შემთხვევითი ორსულობა რეალურად სასურველი ორსულობაა. რატო? იმიტომ რომ ქალებს აუცილებლად უნდა მოუნდეთ დედობა ბოლო სერიაში მაინც. მაგალითად გაიხსენოთ მეგობრები, კივე ფრენცი, სადაც რეიჩელი, რომელსაც სულაც არ უნდა შვილი და არც დაუგეგმავს, როგორც კი დაორსულდება, მაშინვე ბედნიერი ხდება და არც კი განიხილება აბორტი. ან გაიხსენოთ ფილმი ჯუნო, სადაც მოზარდი შემთხვევით ორსულდება და აბორტის გასაკეთებლად მიდის, მაგრამ რომელიღაც აბორტის მოწინააღმდეგის სენტიმენტალური არგუმენტი და დამუნათება თავის შედეგს გამოიღებს. ჯუნო დედა მართალი არ ხდება, მაგრამ შულს აჩენს და რაღაც ძალიან საყვარელს ასიამოვნებს, რასულ წყვილს აძლევს აღსასრულად. ახლა ამის პარალელურად ვერ ნახავთ ასევე ძალიან ბევრ ღია აბორტის საწინააღმდეგო განცხადებას ფილმებში. მაგალითად, 2000-იან წლების დასაწყისში გადიოდა ყველა სიტკომის წინაპარი სერიალი საინფელდი და ამ სერიალში მთავარი პერსონაჟი უარს ამბობს კაცებთან ურთიერთობაზე, თუ ისინი არიან აბორტის მოწინააღმდეგეები. ჩემი სხეული, ჩემი არჩევანია, დაახლოებით ასე ჟღერს თეთრკანიანი საშუალო კლასის ქალების ლოზუნგი. თუმცა რატომღაც არასდროს მაინც არ ირჩევენ აბორტს. ამის საპირისპიროდ, რო თუ დაკვირდებით კომედიურ სერიალებში და არამარტო კომედიურ სერიალებში, ორსულები გამოყვანილია როგორც აი ფსიქიკურად გაუწინასწორებელი კაპასი ქალები, მშობიერობის პროცესის რაღაც ყველაზე საშინელი და მტკივნეული გამოცდილება, თითქოს საერთოდ მედიცინა დარჩა ჩადო შუა საუკუნეებში ამ მხრივ და გაუტკივარება და ნარკოზი აღარ არსებობს. ამჯერად მინდა ფენტეზი და სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრზე ვისაუბრო, სადაც სერიალებში და ფილმებში ქალები მუდმივად ორსულდებიან ავისულებისგან და აჩენენ ავსულებს. მაგალითად, სამეფო კარის თამაშები გაიხსენეთ, გრძნეული მელისანდრა ერთ დღეს დაორსულდება და აჩენს ავსულს, რომელიც შემდგომ კლავს მეფობისთვის მებრძოლ რენლი ბარათიონს. ამავე სერიალში მაგალითად დაენერეს ტარგარიანის მთავარი პერსონაჟის ორსულობა, რომელიც რაღაც შავი მაგით მთავრდება და მის შვილს და შვილოსნობის შესაძლებლობას ერთდროულად შეიწირავს. ამბობენ, რომ ბავშვი ურჩხული იყო, უშნო. მე თვითონ მივიღე. ხვლიკივით ქერცლიანი იყო, ბრმა. ტყავის ფრთები ჰქონდა როგორც ღამურას. მეცნიერო ფანტასტიკის ფილმებში კიდევ უფრო ხშირია მაგალითად უცხო პლანეტელებისგან დაორსულება. დაორსულებიდან რამდენიმე საათში შვილის გაჩენა. მაგალითად გაიხსენეთ ჩემი ბავშვობის საყვარელი სერიალი საიდუმლო მასალები და მთავარი პერსონაჟი დანას ქალი, რომელიც რეალურად ძალიან საინტერესო და ძლიერი ქალი პერსონაჟი იყო ყოველთვის. თუმცა პერსონაჟის ცხოვრებაც იცვლება სრულიად, როდესაც ის რაღაც უცხო პლანეტელის გენის მქონე ბავშვს აჩენს და ფაქტობრივად არც დედობის შესაძლებლობა ეძლევა შემდგომ. როზმარის ბავშვი და ანტიკრისტე ორსულობები ხო საერთოდ ცალკე ჟანრად არის ქცეული და უკვე იმდენჯერ გადაამყარეს საშინელებათა ფილმებში, რომ ამისთვის შეიძლება პრინციპში ცალკე ერთი პოდკასტიც კი დაიწეროს. ჩემ ფავორიტ სერიალში ამერიკული საშინელებათა ისტორიის პირველ და ბოლო სეზონში ზუსტად ანტიკრისტეს და აპოკალიფსის თემაა გაშლილი და აქაც ხედავთ ასე ვთქვათ ამ ანტიკრისტე ორსულობას. როგორც ხედავთ, სამეფო კარის თამაშები იქნება ეს თუ სხვა sci-fi ჟანრის ფილმები თუ სერიალები, ძალიან ხშირად ქალები ასეთ ფარფლიან და უჩხულისებრ არსებებს ბადებენ ან ორსულდებიან ავისულებისგან, უცხო პლანეტელებისგან და თვითონ მათი ორსულობის გამოცდილებას მას ძალიან სუსტ არსებებად წარმოაჩენთ, რომელთაც მხოლოდ განსაცდელი და ტკივილიელით წინ. ამისგან სრულიად განსხვავებულ მონათხრობს გვთავაზობს მხევლის წიგნი. მხევლის წიგნი არის მარგარეტ ეტვუდის ნაწარმოები, რომელიც 80-იან წლებში დაიწერა და ის ეხება უტოპიურ მომავალს,
სადაც ამერიკის შეერთებული შტატები გადაიქცა დიქტატურად და დამყარდა გილიადის რეჟიმი. გილიადის რეჟიმში ქალებს ექცევიან როგორც რეპროდუქციულ მონებს და ყოველ ოჯახს, რომელსაც არ ყავს შვილი, მიჩენილი ყავს თავისი მხევალი, სადაც ეს კაცები რიტუალურად აუპატიურებენ ამ ქალებს. როდესაც ხევალი ბავშვს აჩენს, მისი შვილი რჩება ოჯახს, ხოლო მხევალს აგზავნიან სხვა ოჯახში, ასევე მათთვის ანალოგიურად ბავშვის გასაჩენად. რაც განასხვავებს ამ ნაწარმოებს და სერიალს, ამ სხვა ჩემს მიერ მოყვანილი ფილმების და სერიალებისგან, ის არის, რომ არც ერთ ეტაპზე მთავარი პერსონაჟი არ არის წარმოჩენილი როგორც სუსტი არსება. პირიქით, მას ორსულობა თითქოს ძალასაც კი მატებს და მიუხედავად იმისა, რომ ამ რეჟიმში ყველაფერი მოქმედებს ქალების წინააღმდეგ და თქვენ წინ გელოდებათ ძალიან ძიმე კადრები ამ ქალების სხვადასხვა ფორმის წამების, ჩვენ ხედავთ ქალებს, რომლებიც მუდმივად იბრწვიან. ასევე ჩვენ ხედავთ ძალიან მრავალფეროვან ქალებს და მრავალფეროვან გამოცდილებებს, როგორც ორსულობის, ისე ამ ქალების მიერ სისტემასთან ბრძოლის და სასტიგმოპყრობასთან გამკლავების. არაფრის შეცვლა არ შეიძლება. კიცეთ გადავწყვე და გადავრჩა. მისი სახელია ჰანა. My husband. ჩემი ქმარი ლუკი იყო. My name is June. ჯუნი მქვია. ერთი სიტყვით, თამამად შეიძლება ითქვას, რომ ხევლის წიგნი არის ნაწარმოები და სერიალი, რომელიც ქალის პერსპექტივიდან აჩვენებს რეპროდუქციის და ორსულობის გამოცდილებას. არც ერთ ეტაპზე ეს ქალები არ არიან სუსტებად წარმოჩენილები. და რაც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, ყველაფერი ეს არის მოთხრობილი ქალის პირიდან. ერთადერთი კრიტიკა, რაც შეიძლება მხევლის წიგნისადმი გქონდეს, არის ის, რომ აქაც ქალი ძირითადად როგორც დედა ისეა განსაზღვრული და დედობის გამოცდილება და ორსულობის გამოცდილება არის ცენტრალური მისთვის და მოითხოვს მისგან სრულ თავგანწირვას. თუმცა მეორე მხრივ, ჯუნი, რომელიც არის მთავარი პერსონაჟი, მის გარდა ხედავთ ასევე ძალიან ბევრ სხვადასხვანაირ ქალს, რომლისთვისაც ყოველთვის ერთნაირი არ არის ორსულობის გამოცდილება. მიუხედავად იმისა, რომ თავისთავად ორსულობა და ორსული ქალების მიმართ ძალადობა ნამდვილად არ არის უცხოვმოვლენო და ამ სერიალშიც ძალიან ხშირად ხვდებით მსგავს კადრებს, არც ერთ ეტაპზე ეს ქალები არ არიან უმწევები და სუსტები და არც ერთ ეტაპზე ისინი არ წყვეტენ ბრძოლას. ხოლო მათი გამოცდილებები არის ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან განსხვავებული ერთმანეთისგან. ამიტომ ნამდვილად გირჩევდით მხევლის წიგნის წაკითხვას და ყურებას. დღეისთვის სულ ეს იყო. მე გემშვიდობებით, მომავალი პოდკასტი შეეხება სერიალებში ქალების რეპრეზენტაციას და ვისაუბრებთ ჩემი ცოლის და ქალებზე, გვეყოლება სტუმრებიც. ამიტომ უსმინეთ ფემინისტრიმს ყოველ ოთხშაბათს.